მოგესალმებით თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრი ტრისტან ჯინჯარაძე. მოგესალმებით ბატონო ტრისტან. მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით ტელემაყურებლებს. ბატონო ტრისტან, თქვენ საკრებულოს წევრი ბრძანდებით, ამიტომ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დედაქალაქზე, დედაქალაქის პრობლემებზე, მაგრამ საუბარს აუცილებლად დავიწყებთ 2015 წლის ბიუჯეტით. როგორც ვთქვით, ეს პროექტი შემოსული არის უკვე საკრებულოში. რა პრიორიტეტები არის გაწერილი ამ დოკუმენტში და ზოგადად როგორი იქნება თბილისის 2015 წლის ბიუჯეტი? დიახ, მოგახსენებთ, რომ 2015 წლის ბიუჯეტი უკვე რამდენიმე დღეა შემოვიდა საკრებულოში და მიმდინარეობს ახლა მუშაობა ამ სხვადასხვა თემებზე, ну, კერძოდ იმ პრიორიტეტებზე, რაც თქვენ ახსენეთ და რაც გაწერილი ამ ბიუჯეტში. ну, ბიუჯეტი თავიდანვე უნდა ითქვას, რომ ძალიან დეტალურად არის დამუშავებული, მართლაც ასეთი ბიუჯეტი, ასეთი ფორმით წარმოდგენილი არასდროს არ შემოსულა ასე საკრებულოში. კერძოდ ყველა საკითხი, ყველა თანხა, რაც ჩადებულია ბიუჯეტში, გაწერილია ხარჯვითი ნაწილი განსაკუთრებით გაწერილია დეტალურად, სად რამდენი გზა დაიგება, რამდენი მეტრის გაიყვანენ რა, ქსელები გაკეთდება, თქვათ კანალიზაციის, დაუშვათ წყალმომარაგების და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი არის ძალიან დეტალურად ბიუჯეტში ასახული. რაც შეეხება პრიორიტეტებს, ну, სულ 9 პრიორიტეტია ჩვენს ბიუჯეტში, ეხლა ყველას არ ჩამოვთვლი, მაგრამ ხას გავუსვამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ეს არის პირველ რიგში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან დაკავშირებული საკითხები, რაც ერთ-ერთი მთავარი მომენტია ბიუჯეტში. ასევე ქალაქის იერსახის გამწვანებაზე ზრუნვა, ქალაქის გამწვანებაზე ზრუნვა და ძალიან დიდი თანხები ასევე გათვალისწინებულია სოციალურ პროექტებზე. შეიძლება ითქვას ნაწილობრივ, რომ ეს არის სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, ასე რომ ну, ახლა სწორედ ამ საკითხებზე მიმდინარეობს მუშაობა საკრებულოში, მაგრამ თავიდანვე მინდა თქვა, რომ რაც არ უნდა კარგად დამუშავებული ბიუჯეტი შემოვიდეს მთავრობიდან, საკრებულოს წევრებს მაინც უჩდებათ ხოლმე გარკვეული შეკითხვები და ჩვენაც გვაქვს გარკვეული შეკითხვები. რა ტიპის შეკითხვებია საუბარი, როგორც ვთქვით, შემოსავლის და ხარჯვის ნაწილთან გონდა? ორივე ნაწილთან არის პრინციპში, ორივე ნაწილში გვაქვს ჩვენ შეკითხვები, იმიტომ რომ ну, ჯერაც დავიწყოთ, მოდით მაშინ ვისაუბროთ ამ შენიშვნებზე, რაც ჩვენი ფრაქციის წევრებს გვაქვს. კერძოდ იგივე შემოსავლების ნაწილში დაგეგმილია, თქვათ, პრივატიზაციიდან 26 მილიონის შემოსვლა. და ეს 26 მილიონი არის როგორც ძირითადი საშუალებების რეალიზაციიდან, ასევე მიწის პრივატიზაციიდან მისაღები თანხა. სამწუხაროდ, პრივატიზაციის ტემპები ამ წლის განმავლობაში არ იყო სასურველი და თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა, თქვათ, 26 მილიონის რეალიზება ჩვენ ცოტა საეჭვოდ მიგვაჩნია. ამიტომ გვაქვს ეს შეკითხვა, რომ რამდენად რეალურია ამ 26 მილიონის, თქვათ, მართლაც მობილიზება ბიუჯეტში. ანალოგიური შეკითხვა ისმის ასევე საწარმოთა ქონების გადასახადთან მიმართებაში, რომელიც წლევანდელთან შედარებით 30 მილიონით იზრდება, 2014 წლის ბიუჯეტთან შედარებით 30 მილიონით და ცოტა მეტითაც კი იზრდება. თუმცა ამაზე აქვს გარკვეული ახსნა მერიას, მე როგორც ვიცი, ამას განვიხილავთ ჩვენ უკვე ხვალიდან დეტალურად მერიის წარმომადგენლებთან და ნუ თუ დაგვამაყოფილებს მათი პასუხები, ბუნებრივია ეს შეკითხვები მოიხსნება, მაგრამ ჯერჯერობით ნუ ჩვენ არ ვიცით რამდენად რეალურია და მიზანი ის არის, რომ რეალური თანხები აისახოს. ჩვენი შეკითხვების მიზანი სწორედ ეს არის, რომ ბიუჯეტში აისახოს რეალური ციფრები. ну, იგივე შემოსავლების ნაწილში, თქვათ, არის იგივე შემოსავლების ნაწილში არის სხვა შეკითხვებიც, თქვათ, რატომ ვერ ხერხდება იგივე, თქვათ, ჩვენ მერიის მიერ დაფუძნებული იურიდიული პირებიდან გარკვეული, ვთქვათ, დივიდენდების, თუნდაც სიმბოლურად დივიდენდების სახით შემოსავლების მობილიზების, თუნდაც სიმბოლური ზრდა, იმიტომ რომ წინა ხელისუფლების დროს, როგორც ვიცით, მერის ამეთვალყურეო საბჭოებში, ვთქვათ, დასაქმებული იყვნენ საკმაოდ ბევრი ნაციონალურ მოძრაობის მაღალ ჩინოსნები, რომლებიც ნუ ეს გახმაურებული თემაა, დიდ ხელფასებს, დიდ პრემიებს იღებდნენ და ნუ თუ ის ხალხი იქ აღარ არის, მაშინ ნუ რეალურად რაღაც შემოსავლების მობილიზება, ალბათ თუნდაც სიმბოლური ზრდა ამ მიმართულებიდან ალბათ შესაძლებელი უნდა ყოფილიყო. ნუ არის კიდევ სხვა დეტა გარკვეული ცირე შენიშვნები შემოსავლების ნაწილზე, მაგრამ ნუ ამას ალბათ განვიხილავთ მერის წარმომადგენლებთან და მერე თუ საჭირო იქნება იმასაც შევისწავლით დეტალურად და მოგახსენებთ. ეს რაც შეეხება შემოსავლების ნაწილს და ასევე ნუ შეკითხვები გაჩნდა. კი, ხარჯვის ნაწილთანაც. ხარჯვის ნაწილში ნუ ძირითადი შეკითხვები მაინც იმაში მდგომარეობს, რომ როგორც ჩანს ვერ გამოინახა სახსრები რაღაც სერიოზული ახალი ინფრასტრუქტურული პროექტის დასაწყებად. რამე ახალი რო ჩადება, რომელიც ნუ თქვათ თბილისის იერსახეს რაღაცნაირად გააუმჯობესებდა. რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი თანხებია ინფრასტრუქტურის მიმართულებით ჩადებული, მაგრამ ეს მაინც ძირითადად ეხება გარკვეული ძველი არსებული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას, შეკეთებას, იგივე ვთქვათ, ну არის რაღაც პატარა ახალი მშენებლობები, მაგრამ ეს იმდენად უმნიშვნელოა, რომ აი ქალაქისთვის არსებით სურათს ვერ ქმნის. Ну თუნდაც შეიძლება ითქვას, რომ არ დაგეგმილია ვთქვათ მრავალსართულიანი ავტოსადგომის მშენებლობა. და ნუ ამაში მიდით დაახლოებით 1.5 მილიონია ამაზე გათვალისწინებული, ეს ძალიან კარგია, ვთქვათ, რაღაცით გააუმჯობესებს პარკინგის სიტუაციას ქალაქში, მაგრამ ალბათ ეს არ არის საკმარისი ამ მხრივ, აი რაც შეეხება პარკინგზე თუ ვისაუბრებთ, ალბათ სიტი პარკს მეტი უნდა მოეთხოვოს და ისიც ალბათ იმ სიტი პარკმაც უნდა იზრუნოს ამ მრავალსართულიან სადგომების აშენებაზე და ამაზე ბიუჯეტის თანხები ალბათ ნაკლებად უნდა მიდიოდეს და უნდა ხარჯავდეს ეს კომპანია ჩემი აზრით. ნუ თუ ამის საშუალებას ის ხელშეკრულება იდება, რაც ქალაქსა და სიტი პარკს შორის არის დადებული, ბუნებრივია სიტი პარკს უნდა მოეთხოვოს ეს უფრო მკაცრადაც, რომ ნუ მათ იზრუნონ ამ საკითხზე. არის ასევე სხვა შენიშვნებიც ასევე ხარჯვით ნაწილთან მიმართებაში, იგივე ვთქვათ, ну უკვე ქალაქში აი საუბრობენ, რომ თითქოს მცირდება კომუნალურ გადასახადებზე დახმარებები და ну ეს ნაწილობრივ მართალია, მართლაც ну რაღაც შემცირება ამ ხრივ არის, მაგრამ თუ ამის გამართლება ის არის, რომ პრინციპში ეს ვაუჩერები მიდიოდა ყველაზე. ანუ იმ ადამიანებზე, ვისაც ეს მართლა სასიცოცხლოებისთვისაც ეს სასიცოცხლო დაუცილებელი იყო, ანუ იმ სოციალურ ფენაზე, ვისაც ნამდვილად უჭირს და ნუ მიდიოდა იმათაც, ვისაც ეს ნამდვილად არ სჭირდება და არანაირ აუცილებლობას მათთვის საკმაოდ შეძლებული ოჯახები, ყველა ოჯახზე მიდიოდა თბილისში, მათ შორის შეძლებულ ოჯახებზე, მათ შორის სოციალური დიფერენციაცია არ იყო და ну ამიტომ ამ შემთხვევაში როგორც მე ხვდები მერის მიდგომა იყო ის, რომ მაინც უფრო სოციალური დახმარებები უფრო მიზანმიმართულად განხორციელებულიყო და გარკვეულ ისეთი პროექტებში ჩადებულიყო, რომელიც უფრო აი სოციალურად დაუცველ მოსახლეობას და ამ ფენას უფრო შეეხებოდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც ეს რახან თბილისში ყველა მცხოვრებს დააკლდა, ეს ამან გამოიწვია გარკვეული ბუნებრივია უკმაყოფილება თბილისის მოსახლეობაში. რახან ამ სოციალურ ნაწილს შევეხეთ, ну სხვა მხრივ პრინციპში სოციალურ ნაწილში საკმაოდ ბევრი სიახლეებია, ესეც უნდა ითქვას, რომ ბევრი სიახლეებია. ჯანდაცვის კუთხით არის, როგორც ვიცით, მნიშვნელოვანი სიახლეები, საუბარი არის ლეიკემიით დაავადებული და ჰეპატიტებით დაავადებული ადამიანების დახმარებაზე, რომელიც მანამდე არ იყო თბილისის ბიუჯეტზე. რას მოუტანს ეს სიახლე დედაქალაქის მოსახლეობას? გეთანხმებით, ამ ორ პროგრამაზე მართლაც სოლიდური თანხებია გამოყოფილი და ეს იმას მოუტანს, რომ კონკრეტულად თქვათ ლეიკემიის შემთხვევაში კონკრეტულ ბენეფიციარებზეა ეს ფაქტიურად გათვალისწინებული და მე იმედი მაქვს, რომ ეს ხელშეუწყობს მათ საბოლოო განკურნებას და ეს თითქმის მთლიანად აფინანსებს მათ მკურნალობას და საბოლოო შედეგის დადგომას ისეთი თანხებია ჩადებული. ასევე პრაქტიკულად ის ცეხებათიდან ბრძოლისთვის ჩადებული ეს თანხებიც ნამდვილად პრაქტიკულად ცეხებათის პრობლემას ალბათ გადაჭრის მე როგორც ფიქრობ თბილისიდან საერთოდ ამ მიმართულებით ცენტრალური მთავრობის ძალისხმევაც მგონი ძალიან კარგია და ეს მოერევა ცეხებათის ჩვენი ქვეყანა ჩემს აზრით რა. და ამ შემთხვევაში ვის უნდა მიმართოს მსურველმა ამ დახმარებისთვის? საგანია შეიტანოს განაცხადი. კი ბატონო, თბილისის მოსახლეობამ ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს მერიის შესაბამის სამსახურს და იქ თუ ვთქვათ კონკრეტულად ვერ მიაგნებენ მის ამარ შეუძლიათ მივიდნენ მერიაში, იქ ცნობათა ბიუროში იკითხონ და ბოლო-ბოლო იქიდან დააკვალიანებენ, რომ სოციალური დახმარება როგორ მიიღონ და ვისთან შეიტანონ განაცხადი და ეს უკვე მალე დაიწყება, იმ წლიდან ამუშავდება ეს პროგრამა და ვისაც ეს პრობლემები აქვს აუცილებლად უნდა მიაკითხოს ამ შემთხვევაში მერიის შესაბამის სამსახურს. ასევე როგორც ვთქვით, 2015 წლიდან იგეგმება ომის ვეტერანებისთვის დახმარების გაორმაგება. რა კატეგორიის ვეტერანებზე არის საუბარი? პრაქტიკულად ყველა კატეგორიის ომის ვეტერანებზე ეს სამწუხაროდ ეს მოსახლეობის ეს ნაწილიც დიდწილად ბევრი მათგანი არის სოციალურად დაუცველი და სწორედ ამის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ ისინი მათ დიდი დამსახურება აქვთ ქვეყნის წინაშე, პრაქტიკულად ყველა კატეგორიის ომის ვეტერანზე იქნება ეს დახმარებები გამოყოფილი და გათვალისწინებულია ესეც ბიუჯეტში. ასევე როგორც ვთქვით, მნიშვნელოვანი დახმარებები არის უსინათლოებისთვის და რამდენიმე დღის წინ ჩვენ დაგვეკავშირდა პირდაპირ ეთერში ერთი უსინათლო მოქალაქე, რომელსაც სწორედ ეს მიმართულება აინტერესებდა, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია რა ტიპის დახმარებაზე იქნება საუბარი? კონკრეტულად უსინათლოებისთვის ესეც ალყე დახმარება მე სამწუხაროდ მე მგონი ესე გათვალისწინებული კონკრეტულად უსინათლოებზე არ არის, მაგრამ მე როგორც ვიცი, მთელ ეს სოციალურ პაკეტში მთლიანად ეს კატეგორია მოსახლეობის ეს კატეგორიაც მოიაზრება, რომ მათთვისაც იქნება გარკვეული დახმარებებია. ბატონ ტრესტა, მაყურებელი დაგვიკავშირდა, კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გისმენთ. იცით რა მაინტერესებს? შეკითხვა მინდა მივცე დეპუტატსა. პირველი ჯგუფის ინვალიდსა და რეპრესირებულების ოჯახს. ეკუთვნის რამე თუ არა შეღავათი, ვინის გადასახადებში გინდ ფულადი დახმარება და გინდ ისე დახმარება. გმადლობთ. ანუ როგორი კატეგორია მითხრა? პირველი კატეგორია ინვალიდობის პლუს რეპრესირებული ოჯახის შთამომავალი რეპრესირებულების. ასეთ კატეგორიას, მოდით ასე შევთანხმდეთ, რომ თქვენ ალბათ უნდა მოგმართოთ ან ჩვენთან საკრებულოში ამ შესაბამის კომისიას და მე მგონი ისინი ერთჯერად დაახმარებებს უფრო ეს ჩვენ გავცემთ. ასევე მერიის სამსახურში შეიძლება მიმართვა და ერთჯერადი დახმარებები ინდივიდუალურად განიხილება, როგორც წესი და მე მგონი იქნება, მაგრამ როგორც ასეთი ზუსტად ამ კატეგორიაზე რო რაღაცა იყოს ბიუჯეტში, ესეთი რაღაც ნამდვილად მე მგონი არ არის კონკრეტულად, მაგრამ ერთჯერადი დახმარებები ასეთ შემთხვევებისთვის არის გათვალისწინებული ბიუჯეტში და თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ ან საკრებულოს შესაბამის კომისიას, ან მერიის შესაბამის სამსახურს. ბატონ ტრესტან, ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია, რომ 2015 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული არის თბილისში რეგისტრირებული ბავშვებისთვის საზაფხულო სკოლების, ეგრეთ წოდებული ბანაკების დაარსება. საუბარი არის სოციალურად დაუცველებზე პირველ რიგში, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ ბავშვები დასასვენებლად გაუშვან ზაფხულში. ესეც სიახლეა წინა წლებთან შედარებით და როგორ იქნება ეს პროცესი განხორციელებული? ეს პროცესი, უშუალოდ ამ პროცესზე მუშაობა სადღაც ალბათ გაზაფხულიდან დაიწყება, ბავშვების შერჩევა კონკრეტულად რომელი ბავშვებისთვის იქნება, რომელი ოჯახებიდან, იგივე სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან უთუოდ, მაგრამ რამდენი ქულის ზევით მყოფებისთვის. ეს ყველაფერი დადგინდება გაზაფხულზე და ზაფხულის პირველივე თვიდან ეს პროგრამა ამუშავდება და ნამდვილად გეთანხმებით, რომ ეს მასაც ძალიან კარგი პროგრამაა იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ შეუძლია, რომ ბავშვები თვითონ გაიყვანონ ზაფხულობით ქალაქიდან და დაასვენონ. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გათხოვთ ასეთი შეკითხვა მაქვს. Ვარ სოციალურად დაუცველი, მე და დედაჩემი ვცხოვრობთ ოჯახში და მოგვაქვს 33680 ქულა და ხო არ მოგდება სოციალური დახმარება, ხო არ მოგვემატება პირველი ათვიდან. მადლობთ. სოციალური დახმარებები გაიზრდება, მაგრამ გაორმაგდება თუ რამდენი როგორ გაიზრდება, ამას ნამდვილად ვერ გეტყვით ეს მაგრამ ის რომ გაიზრდება სოციალური დახმარება თქვენ კატეგორიაზე ეს ცნობილია და მოდით რიცხვებზე ცოტა მოგვიანებით გიპასუხებთ. ამიტომ რიცხვები ზუსტად მართლაც არ ვიცი, აი რამდენით და რამდენჯერ გაიზრდება ამათი დახმარება, მაგრამ გაზდა ნამდვილად დაგეგმილია. კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ბატონო ტრისტანი. ბატონო. არის შეკითხვა მაქვს. მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ. თავის დროზე მქონდა ქონებაზე ცხოვრებაც დამეგუბა ყველანი და აღარავინ არ მყავს ერთი შვილი უმუშევარი მე 67 წლის პენსიონერი არავითარი შემოსავალი არ მაქვს რითი უნდა ვიარსებოთ საერთოდ აი ამაზე თუ გამცენ პასუხი იმიტომ რომ დღეს სამსახური არ შემსუსთან არც მე მაქვს და 67 წლის რითი უნდა ვიარსებოთ ანუ ერთ წუთით ვერ გავიგე არც პენსია მაქვს თო პენსიონერია ხალბატონი მაგრამ შვილი ყავს უმუშევარი და ეს არის მისი პრობლემა და ნეტა ინვალიდი და უმუშევარი არის ნეტა ეს რამდენი ქულა აქვს და სოციალურ დაუცველ ბაზაში თუ არის ნეტა ესა საინტერესო ხალბატონო მე ახლა არ ვიცი რამდენი ქულა აქვს თქვენს ოჯახს ასე თქვა ხართ თუ არა სოციალურ დაუცველთა ბაზაში და ღებულობთ თუ არა ამ მიმართულებით რაიმე დახმარებას, მაგრამ როგორც თქვა, არაფერს არ უღებულობ, ხო? და ხოლოდ პენსია. იცით, ასეთ შემთხვევაში, როცა თქვენ რომელიმე პროგრამაში ვერ ხვდებით, მე იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს გაფართოვდება ეს დახმარების პროგრამა და ასეც არის გათვალისწინებული ბიუჯეტში და იმედი მაქვს, რომ რომელიღაც პროგრამა შეგეხებათ, მაგრამ თუ არა, მაშინ იქნებ თქვენაც აი როგორც წინა მაყურებელს ვუთხარით, იქნებ თქვენაც მობრძანდეთ მერიის და ან მერიის, ან საკრებულოს შესაბამის კომისიაში შემოიტანოთ განცხადება და ინდივიდუალურად განვიხილავთ თქვენს სიტუაციას რა. ამ შემთხვევაში სხვა არაფრის რა შემიძლია ნამდვილად. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. შეკითხვა მაქვს, მე ვარ ვეტერანი, ომის ვეტერანი. Tanwa pensioneri, შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაძლევენ 22 ლარს და პირველიდან მომემატება კიდე 22 ლარი თუ როგორ იქნება ის თუ შეიძლება. მადლობთ ისევ ომის ვეტერანებზე. ომის ვეტერანები კი თქვენ გაგეზდებათ ეს ანუ დაგემატებათ ეს რაც გათვალისწინებულია ახალი დახმარებები ომის ვეტერანებზე ის დაგემატებათ ნამდვილად. Ბატონ ტრისტან, ჩვენ ზოგადად ხშირად გვეკავშირდებიან სოციალურად დაუცველები, რომლებიც აპროტესტებენ და იმ ქულების სისტემას, რომელიც არსებობს დღეს, წინა ხელისუფლებიდან მიღებული ესეთი მეკუთვნებით ქულების სისტემა, ხომ არ იგეგმება აი ამ პროცესის თავიდან განხილვა ან შეცვლა ქულების მინიჭების? ეს პროცესი დაწყებულიც არის საკრებულოში შესაბამის კომისიაში იხილება ამ ეს საკითხი და ნუ რაღაც დონეზე ეს ნამდვილად გადაისინჯება რა ალბათ ხელახლა შეიქმნება მოსხდება შესწავლა მოსახლეობის და ხელახლა შეიქმნება ეს ქულების ბაზა და ნუ განახლდება რომ იქ არ იყოს თქვათ ისეთი ადამიანები არ დარჩნენ სოციალური დახმარების გარეშე, ვისაც ნამდვილად ეკუთვნით და ვისაც სასიცოცხლოდ ესაჭიროებათ ეს. ეს პროცესი მიდის და მე მგონი მომავალ წელში საკმაოდ შეიცვლება ეს ბაზები, მე როგორც მაქვს ინფორმაცია. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო, მოგესალმებით, გისმენთ. გენაცვალე, მყავს ქმარი ვართ პენსიონერები ორივე. ცოლი და ქმარი, მყავს დიაბეტიანი ქმარი. ესე იგი, თუ კი რამე დაავადება ამ კაცს აქვს და ესე იგი, ჩემ პოლიკლინიკაში სადაც მივდივარ, არაფერი არ არის, ესე იგი, ვერაფერი, სულ კერძოდ დავდივარ. აი, დღეს მაგალითად გადავიხადე, ნევსი გავუკეთე ინექცია თუ რაღაცა ქვია 200 ნახევარი. კერძო კლინიკაში. Ну ესე იგი უკიდურესად გაჭირო თუ რამე არსებობს რომ დიაბეტიანისათვის იყოს რამე სპეციალური პროგრამა, სადაც მინდა კერძოში შევიდე და იქაც არ გუღებულობენ. მე არ ვიცი რა გავაკეთო. ესე იგი მანდა მაინც უნდა დავიხოცოთ. მადლობთ. ქალბატონო, ამაზე ცოტა ზოგად პასუხს გაგცემთ მე. ჩვენთან საგრებულოში ახლა ვიხილავთ უკვე დაწყებულია განხილვა მუნიციპალური საავადმყოფოს პროექტის, რომელიც ალბათ მალე განხორციელდება და აი სწორედ ამ სოციალურად დაუცველი ხალხისთვის იქნება ძალიან დიდი შეღავათი. მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ ალბათ ისევ იგივე უნდა გირჩიოთ სხვა, რომ მერიის და საგრებულოს შესაბამის სამსახურებს მომართოთ, რომ აი ერთჯერადი დახმარებები მაინც მიიღოთ რა და რაღაც ცოტა შეღავათი რო გქონდეთ. და მე იმედი მაქვს, რომ მომავალი სოციალური პროგრამები მომავალ ბიუჯეტში ჩადებული თქვენაც შეგეხებათ რა. Კიდევ ერთი მაყურებელია, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით, გისმენთ. გთხოვთ შესაძლებლობის ფარგლებში გავიმარტოთ ამ ქვეყანაში რამდენია საარსებო მინიმუმი და შესაბამისობა პენსიის პენსიონერის პენსიასთან შესაბამისობა. მადლობთ. მესმის ქალბატონო, თქვენი შეკითხვის არსი და სამწუხაროა ის, რომ პენსია ნამდვილად არ არის საარსებო რეალური საარსებო მინიმუმის ტოლიან მეტი და ამ მიმართულებით ჩვენი მთავრობად გაამს გარკვეულ ნაბიჯებს და ნუ მომავალ წელშიც გათვალისწინებულია პენსიის ზრდა და იმედი მაქვს, რომ მალე დადგება ის დრო, როცა საარსებო მინიმუმზე მეტი და გაცილებით მეტი იქნება ჩვენი პენსიონერების პენსია რა. არსი მესმის შეკითხვის რა, როცა საარსებო მინიმუმზე ნაკლებია პენსია, ნამდვილად ძალიან ცუდია ეს, იმიტომ რომ მასაც არ კითხვის ნიშანი ჯდება, საიდან რითი უნდა იარსებოს ადამიანმა, როცა მას არ ყავს დამხმარე ან შვილი ან ათესავი. გასაგებია, მაგრამ ჩვენი რეალობა ასეთია სამწუხაროდ. მეტნაკლებად მიღებული რა პოზიციებით ჩვენ მივიღეთ და ვცდილობთ რომ გავაუმჯობესოთ და აი სახება კიდეც მომავალი წლის ბიუჯეტში რომ ცოტათი მაინც გაუმჯობესებული იქნება სოციალური მიმართულებები და უფრო მეტი დაფინანსება იქნება ამ მიმართულებით. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ გამოვაგზავნებთ საუბარს მაყურებელს. შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართოთ ჩვენს მომავალ დაუბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის წევრი ტრისტან ჯინჯერაძე. ბატონ ტრისტან, გადაცემის მეორე ნაწილში მინდა გითხოთ იმ პროექტებზე, რომელიც განახორციელა წელს საკრებულომ. თქვენი აზრით, რა არის ის მთავარი მიღწევები, რომელიც საკრებულოს უმრავლესობამ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვების შემდეგ განახორციელა და მიაღწია? როგორც მოგეხსენებათ, ზაფხულში არჩევნების შემდეგ ჩვენი მთავრობამ მუშაობა რეალურად დაიწყო აგვისტოს შუა რიცხვებიდან. ამ პერიოდიდან მოყოლებული პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოხდა ის, რომ შეიცვალა მთავრობა, შეიცვალა თითეული სამსახურებში ძირითადად თითქმის ყველა სამსახურში ხელმძღვანელობა ეს პრინციპში აუცილებელი იყო, იმიტომ რომ მოსულიყო ახალი გუნდი იმისთვის, რომ ის ხედვები, რაც ახალ მერს აქვს ქალაქის, განხორციელებულიყო. შესაბამისად, პირველ რიგში დაიწყო, რა თქმა უნდა, არსებული სიტუაციის შესწავლა, ყველა სამსახურებმა შეისწავლეს არსებული მდგომარეობა და ამის საფუძველზე შეიქმნა გარკვეული სამოქმედო გეგმები. უმრავლესობა სამსახურს უკვე აქვს გაწერილი დეტალური გეგმა, რა უნდა განახორციელონ, როგორ უნდა გააკეთონ და ამასთან მინდა გითხრათ, რომ პარალელურად ეს სამსახურები აგრძელებდნენ იმ ძველი ბიუჯეტით მუშაობას, რაც იყო და იმ ძველი პროექტების განხორციელებას, რაც იდო 2014 წლის ბიუჯეტში. No, tempi utha tam budgeti shes rulebis. Titmit arshenele bulla. No, igorats badara xarvezebi, magram ძირითადად მაინც ყველაფერი ქალაქში ნორმალურად მიდის. ნუ ალბათ თქვენ შეხედავთ თავიდან ნუ აი თქვათ თითქოს რაღაც ერთ ეტაპზე იყო მოულელი გზები რაღაცები, მაგრამ ნელ-ნელა ეს სიტუაცია გამოსწორდა და ეხლა უკვე ყველა სამსახური ნუ გამართულად ნორმალურად მუშაობს. ასე რომ ძირითადი ალბათ რაც ამ გავლილ თვეებში გაკეთდა ეს იყო რომ ქალაქი ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდა, ყველა პროექტების მიმდინარეობდა და პარალელურად ჩამოყალიბდა თითოეულმა სამსახურმა, ჩამოაყალიბა მომავალი სამოქმედო გეგმა, სტრატეგია და ამის საფუძველზე შეიქმნა სწორედ ის ქალაქის ბიუჯეტი, ახალი 2015 წლის ბიუჯეტი, რაც წარმოდგენილია დღეს საგრებულოში და რომელზეც წინა ნაწილში საუბრობდით, ხო? იგივე, თუმცა იგივე ამ ბიუჯეტთან მიმართებაში წეღანაც თქვი შენიშნები, რა თქმა უნდა, არის ძალიან ისეთი შეკითხვებიც ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რაც ძალიან დეტალურ საკითხებს უკავშირდება. ზოგჯერ, ნუ ბიუჯეტი როგორც გითხარით, ისეთ დონეზეა ჩაშლილი, თითოეულ ქუჩაზე რა გაკეთდება, რომელი სახლი გარემონტდება, ვთქვათ, რომელ სახლში შეიცვლება კანალიზაციის მილები, ვთქვათ, და ასე შემდეგ, დაახლოებით ამ დონეზეა ეს ყველაფერი გაწერილი. ამიტომ ჩვენს დეპუტატებს, განსაკუთრებით მაჟორიტარ დეპუტატებს, რომლებმაც იციან დეტალურად თბილისის თითოეულ უბანში რა ხდება, იმათ კონკრეტული შეკითხვები აქვს, თქვათ, რომ ნუ კონკრეტულ მისამართებზე, კონკრეტულ ქუჩებზე, თქვათ, რატო არის, თქვათ, გარკვეული თანხები ჩადებული და არა ცოტა მეტი, ან თქვათ, ერთი ქუჩის მაგალითად მეორე ქუჩა ხო არჯობდა, რომ ძირფესვიანად გაკეთებულიყო და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ტიპის შეკითხვები, რა თქმა უნდა, იქნება და არის კიდეც საგრებულოში, რასაც ჩვენ მერიის შესაბამის სამსახურებთან უკვე ხვალიდან დავიწყებთ ამ დეტალებზე, ძალიან ასე არა მარტო იმ თემებზე, თქვათ, ის შემოსავლების მობილიზება როგორ მოხდება და მსხვილ თანხებზე საუბარს, არამედ ასეთ წვრილ მან დეტალებზეც ვისაუბრებთ, ყველაფერს შევათანხმებთ და მე იმედი მაქვს, რომ იმ შენიშვნებს, რაც ჩვენ გვექნება საგრებულოში და გვაქვს ასეთი შენიშვნები, ბუნებრივია, საგრებულოს დეპუტატებს, ამას გაითვალისწინებენ მერიის შესაბამისი სამსახურები და ნუ იმედი მაქვს მივიღებთ ისეთ ბიუჯეტს, რომელიც იქნება ძალიან რეალისტური და ნუ შესრულებადი. ნუ არც ის არის ტრაგედია, რომ ბიუჯეტში თქვათ მოხდეს ისეთი რამე, რომ 2015 წლის შესრულების პროცესში ცოტა გადახრები მოხდეს იმ რიცხვებიდან, ვიდრე თქვათ, რაც ჩაიდება, ეს ბუნებრივია, ეს ბიუჯეტი ისეთი რამეა, რა ნუ წინასწარი ანალიზია, თქვათ, მომავალი წლის და იქ რა უნდა დაიხარჯოს, რა უნდა შემოვიდეს და ასე შემდეგ და ნუ ახლა წარსული არ არის, რომ აბსოლუტურად ზუსტი რიცხვები ჩაიდოს, ხო, ამ მიმართულებით, მაგრამ გადახრები უნდა იყოს არც ისე არსებითი, რაღაცები, რა თქმა უნდა, მერე დაკორექტირება მოხდება ალბათ პროცესში, მაგრამ თავიდანვე ამ მუშაობის მიზანი ის არის, რომ ეს მიღწევადი და შესრულებადი რეალური რიცხვები იქნეს ჩადებული. სწორედ ამ მიმართულებით გვაქვს ჩვენ შენიშვნები და ის წვრილმანი შენიშვნებით, რაც იქნება ასე დეტალებზე, ესეც ამ მიმართულებითაა და ნუ მე მედი მაქვს ნამდვილად, რომ ნაყოფიერად ვითანამშრომლებთ მერიასთან და მერთან და ნუ მივიღებთ ისეთ ბიუჯეტს, რომელიც თბილისელებს მომავალში გააუმჯობესებს მომავალ წელში ცხოვრებას. ბატონ დრესთან, გარდა ლოკალური რაიონული პრობლემებისა, დედაქალაქში არსებობს ისეთი პრობლემებიც, რომელიც ზოგადად დედაქალაქის მთელ მოსახლეობას აწუხებს. ერთ-ერთი არის მაგალითად საცობი, საცობების პრობლემა და ამასთან დაკავშირებით უმრავლესობა აცხადებს, რომ სათანადო ინფრასტრუქტურის მშენებლობა ჯერჯერობით შეუძლებელია, ვინაიდან დედაქალაქს არ აქვს განვითარების გენერალური გეგმა. თუ არის დაწყებული ამ გეგმაზე მუშაობა და თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს ეს გეგმა, რა უნდა იყოს ასახული ამ დოკუმენტში? ერთ-ერთი მთავარი პრობლემა გეთახმებით არის ის, რომ ქალაქს არ აქვს გენერალური განვითარების გეგმა. ამაზე მუშაობა გარკვეულწილად უკვე დაწყებულია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 2015 წელი იქნება ამ მიმართულებით გარდამტეხი, როცა რეალურად ალბათ დაიწყება ძალიან სერიოზული მუშაობა გენერალურ გეგმაზე. თუმცა, სანამ ჩვენ გენერალური გეგმა დავდებთ, მანამდე ბუნებრივია ეს საცობები და სხვა პრობლემები, რაც თქვენ აღნიშნეთ, დღეს გვაწუხებს. ამიტომ Am მიმარ საბედნიეროდ ამ მიმართულებით ბიუჯეტში გათვალისწინებულია საკმაოდ სოლიდური თანხები. Ну, კერძოდ ეს ეხება გზების მოულ მიმდინარე რემონტს, მოვლას, ასევე შუქნიშნების მოწესრიგებას, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შუქნიშნების დამონტაჟებას Yes, ავტოსადგომი ვახსენეთ წინა ბლოკში მრავალსართულიანი ანუ საერთოდ ეს დეტალია, მაგრამ ნუ პარკირების მოწესრიგებას ზოგადად ამ მიმართულებითაა გარკვეული თანხები ჩადებული, რაც მეტნაკლებად სანამ რაიმე აი სერიოზული ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება ამ მიმართულებით გენერალურ გეგმის შესაბამისად მანამდე მეტნაკლებად მოხსნის ამ პრობლემას თუმცა მესმის რომ დღეს ეს პრობლემა ნამდვილად წავეთ დგას ქალაქში. Ეკოლოგიური კუთხით უიქნება რაიმე პროგრამები, იმიტომ რომ უკვე ექსპერტები აცხადებენ რომ კატასტროფული მდგომარეობა არის დედაქალაქში. ეკოლოგიის კუთხით დაბინძურებული ჰაერი და ჩვენ გვახსოვს დავით ნარმანიას ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება გამწვანებასთან დაკავშირებით დედაქალაქის როდის დაიწყება სრულფასოვანი განხორციელება ამ პროექტების. გეთანხმებით მე ის ერთ-ერთი დაპირება ნამდვილად იყო ქალაქის გამწვანებაზე ზრუნა და ამ მიმართულებით მართლაც 2015 წლის ბიუჯეტში საკმაოდ სოლიდური თანხებია გათვალისწინებული, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია შეიძლება ითქვას ახალი ბიუჯეტის და უკვე 2015 წლის გაზაფხულიდან ალბათ ეს ძალიან მასიურად დაიწყება გამწვანების სამუშაოები. ამის გარდა სხვა ღონისძიებებიც არის ამ მიმართულებით დაგეგმილი, იგივე თქვათ ქალაქის ნაგავსაყრელთან დაკავშირებით არის გარკვეული თქვენი ფრაქციის წევრი არის აქტიურად ჩართული ლილოს ნაგავსაყრელის პროგრამაში. ნუ ჯერჯერობით არ ხერხდება ამ ნაგავსაყრელის იქიდან გადატანა თქვა და ეს ძალიან აწუხებს იმ მოსახლეობას რომელიც იმ ნაგავსაყრელის მეზობელ სოფლებში ცხოვრობს, მაგრამ ნუ საკმაოდ სოლიდური თანხები გამოიყოფა იმისთვის რომ იქ მოწესრიგდეს სიტუაცია და ისე აღარ იყოს როგორც აქამდე თქვათ ეყარა ასე ვთქვათ ნაგავი და იქ არავინ არ უყურებდა იმას რომ რაღაც დაცული ყოფილიყო მეტნაკლებად ეს ტერიტორია და ნუ ამის შესაბამისად ამ მიმართულებით არის გარკვეული გარე საკმაოდ სოლიდური თანხები, მაგრამ პარალელურად იწყება ნუ ახალი ადგილის მოძებნა რომ უკვე სერიოზული თანამედროვე ტიპის ნაგავსაყრელის მოწყობის ბაზზე. ამაზე ნუ ქალბატონ გულიკოსთან მე როგორც ვთქვი გქონდათ, ამიტომ მეც აღარ გავაგზავნებ. თუმცა ესეც აღსანიშნავია, რომ ეს ეკოლოგიის მიმართულებით ეს სიტუაცია არის რაღაც პატარა პროექტები მაგალითად ნუ იგეგმება თბილისის ზღვაში თევზის მოშენება, რაც ნუ ასევე ეს მიმართულება და ნუ კიდევ სხვა რაღაც გარკვეული ღონისძიებები არის ნამდვილად სოლიდური თანხებია ჩადებული ამ მიმართულებით ქალაქის ბიუჯეტში. მაყურებელი დაგვიკავშირდა კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ბატონო კრისტიან, ძალიან გახარებული ვარ, რომ ახსენეთ ბავშვების დასასვენებელი ადრე რო იყო. აი მაგალითად მახსოვს წმეთში პიონერთა ბანაკები და რაღაცები, ეგენი თუ გაიხსნება. არ გამთიშოთ, გეხვეწებით. კიდე მე სერიოზულ საქმეს შევეხო. იმ ქალბატონმა რო მეც ვარ 67 წლის და 12 წელი უმუშევარი დამტოვეს 4 თანამდებობაში უმუშავებდი, ერთი სამსახური აღარ მაქვს. მაქვს 150 ლარი პენსია, პენსიონერი გავხდი ამ უმუშევრობის პერიოდში, ასაკი მომემატა. ხო და ჩვენი ფული ეს 150 ლარიც მე კი ვერ ავხარჯავ. აი მიდის ელექტროენერგეტიკის საქმეში, აი რაღაც ფანჯრის საკეტი გაფუჭდა იმაში. ადრე გქონდა საკმართველობები, სადაც ისხდნენ ხელოსნები და მივიდოდი, გამოვიძახებდი, მოვიდოდნენ, ვენდობოდი. ეხლა უცხო ადამიანი როგორ შემოვიყვანო სახში, ტაქსის ზღოლიც არის, სანტექნიკიც არის, ელექტრიკიც არის. ეს გაგიკეთებს, მეორეს გიფუჭებს. აუარებელი ფული მიაქვს და სინამდვილეში ხალხი რამდენი დაიხოც ამ სახში აფეთქებებით, გაზის, ელექტროენერგიის, პაჟარი და რაღაცები რო ჩდება. იქნებ თავრობას როგორმე შეაგნებინოთ, რომ ისე დაგვისვან ჩვენ სახმართველობაში. საქმართველია თუ ვინც რა ვიცი როგორც არის და იყოს ენერგეტიკი, იყოს სანტექნიკი, რომ მივიდეთ გამოვიტახოთ, ვენდობოდეთ, რომ ის მთავრობის მუშაკია, თან დასაქმებული იქნება, თან ვენდობით, რომ შემოვიყვანოთ სახში და გავაკეთებინოთ. 150 ლარი მე მიმდის მაგიების კეთებაში არ ყოფნით და სახში რაც შევიძინე კომუნისტების დრო 70-მდე ხელფაზე რომ მუშაობდი ყოველ დღე ყიდი რაღაცას იაფად ყიდი რაღაცა იმითი პურს ყიდულ რომ ერთი პური 3 დღე მყოფნით არც დედა მყავს არც ძმა მყავს დამეხოცა ყველანი მარტო ხელა არც ხმარი მყავს არავინა მარტო ხელა ვარ 150 ლარზე მაგრამ მე ვერ შევეჩვი ამ მათხოვრობას ერთხელ კი გავბედე ჩავედი იქ სოციალურში და მოვიდნენ შემამოწმეს მივართვი კაი ყავა მივართვი კაი ვისკი რაღაც და იფიქრეს სუფთა სახლი კარგი ფანჯრები კარგი ფარდები არაფერი არ დამეხმარნენ მაგრამ ფანჯარას ყვარჩავ პეჩავ და არ შევჭავ მადლობთ ალბათონო მესმის თქვენი პრობლემები მაგრამ იმ სახით ალბათ რაც იყო იგივე თქვენ რაც ახსენეთ კომუნისტების დროს სახლმართლობები ალბათ ამის აღდგენა არც მიზანშეწოლილია და შეუძლებელიცაა მაგრამ ნუ არ ვიცი შეიძლება ალბათ ფიქრი იმაზე რომ ხო არ შეიქმნას რაღაც სამსახური მერიასთან ან იგივე თქვათ გამგეობებთან რომელიც თქვათ აი ასეთ საქმეებს გააკეთებს მაგრამ მართალი გითხრათ აი ცალსახა პასუხი ნამდვილად არ მაქვს მაგრამ ესე რა თქმა უნდა მერიასთან არსებობს ავარიული საავარიო სამსახურები რომლებიც რიგ პრობლემებს წყვეტენ ეს იქნება კანალიზაცია გარეგანათების დაზიანების შემთხვევაში ეზოს განათება ეს სამსახურები მოქმედებს ეს სამსახურები მოქმედებს მაგრამ მე როგორც მივხვდი ქალბატონს აი უფრო აი რო კონკრეტულად სადღაც იყოს ისეთი ხელოსნები რომლებიც თქვათ მივლენ გაუკეთებენ არ ვიცი მართალი გითხრათ ამ საკითხის მოგვარება როგორ შეიძლება მაგრამ ნუ ალბათ შეიძლება რაღაც ფიქრი ამ იმ საკითხზე რომ ხო არ შეიქმნას გამგეობებთან ან მუნიციპალიტეტებთან რაღაც ანალოგიური სამსახურები ან თუნდაც შეპსეები რომელშიც ნამდვილად იქნებიან ეს კვალიფიციური ხელოსნები და რომლებიც გაგიწევენ კვალიფიციურ ნახმარებას კიდევ ერთ მაყურებელი ყავს ხაზზე მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით ძალიან დიდ გიხდით პროცენტი ესეთი ისინი მაქვს ბევრი თალაპარაკო მაგრამ მოკლედ გეტყვით და მე მუშაობდი ექიმი ვარ და მქონდა მუშაობდი 30-30 წელი დაახლოებით ცოტა მეტი მაგრამ 150 ლარი მაქვს პენსია და რეცით ვარ ეგ ეს მეორე სოციალურად დაუცველი ვარ და ძალიან დაბალი ქულა მაქვს მე 4000 51490 ყავს ორი მოხუცი 90 წლის რომლებიც ძალიან გადაადგილება უწევს ყოველდღე ნუ ეს არ არის თქვენი პრობლემა ეგ უკვე ჩემი პრობლემა ალბათ და სამივე თაიასე და თაღლითურად ეშმაკურად ამ მევახშეებმა კაიზეს ბინა გაიყიდა ჩემი ბინა 7 ოქტომბერს გამოგვასახლეს ბინიდან მაგრამ დასასვლელი არც არ ამო. ყველგან დავწერე განცხადება. მერიდან მოვიდა ასეთი პასუხი, რომ მიაკითხეთო გამგეობასო და ჩვენთან 2015 წლის მეორე ნახევარზე დაიწყებაო ეს ბინებითო დაკმაყოფილებაო. ესე იგი მანამდე ჩვენ პადიესში უნდა ვიდეთ. ჩვენი სახლის წინ მაქვს ავეჯი ყველაფერი აბსოლუტურად პიანინოა თუ რაღაცა ძველი შემორჩენილი და ტელევიზორი და მაცივარი უკვე მოგპარეს. მოხუცი ერთი ეს მეზობელთან ცხოვრობს, მეორე მეზობელთან ცხოვრობს, აი კარგი მეზობლები მყავს ასე ვთქვათ, მაგრამ სადამდე შეიძლება რომ შემინახონ და სადა არც ერთ ქვეყანაში მე მგონი თქვენ კარგად იცით რომ ზამთარში გამოსახლებას აჩერებენ იცით ეს მე არ გამიკეთეს. ნუ ის თალკე თემაა ის რაც მოხდება და იმ ხალხს დაიჭერენ თუ არ დაიჭერენ თუ მაგას მე დავამტკიცებ, მაგრამ აი ამ წუთში ორივე თაღლით ერთად არიან შეკრულები ეს გაგიჟებულია 50000 ლარში არის შეფასებული ბინა და 12000 ლარად იყიდა ჩემი ბინა გამწარებული დუშეთიდან არის ვიღაც სული კარიდან ხვიჩა ბაბულაშვილი რომელსაც რამოდენიმე ბევრი ყავს გამწარებული კიდე ხალხია გმადლობთ კერძოდ ეს თქვენ ისეთ პრობლემას შეეხეთ რომ და ისე ახსენეთ რომ მე მგონი უფრო ნუ თუ მართლაც იქ რაიმე თაღლითობას ქონდა ადგილი ეს უფრო სისხლის სამართლის დანაშაულია და ალბათ სხვა ორგანოების კომპეტენციაა მაგრამ რაც შეეხება აი თქვენ მდგომარეობას ალბათ მაინც სოციალური სახლის პროექტი არის ჩვენთან მომავალში გათვალისწინებული ამ ხრივაც გარკვეული თანხები და აშენდება კიდეც სხვათაშორის ახლა რო განვაზოგადოთ ეს პრობლემა Lilos Mkhares Magram Aseti no Amyusapar Ta Taushesapari Asset Cotton Tunsa Dressaris Social Taushesaparidan, no Dressaris as functionaries Merovortsuzi, the two Swa za Aragak to Nambulat machine Mahot Mogakit Hot Meriashi and Gango Bashida, no Chenda Tagaqualianept Sad Shegiliatro, Shiaparot Tavid Roebit Minds and Amgaid Goyot Kwenisiduatsiana. But on Tristan Outsila got me naked hot Sabashoba, the John Wamra Vimak or Belikuka Shirdeba, Visata intercepts Momot, all sick number to Aragatualist in a bully, Sabashoba bis Ritsuis Zerdada, Arsebuli, Im Sabashoba bis rehabilitatia, Lebisuka. Amortizable მდგომარეობაში. Კი, ამ მიმართულებით არის გარკვეული თანხებები ბიუჯეტში, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული ძველი შენობების, რომლებიც ფაქტობრივად აღარ გამოიყენებოდა ბაღებად, რამდენიმე ასეთი შენობის რეაბილიტაციას, ასევე იგეგმება რამდენიმე ახალი ბაღის მშენებლობის დაწყებაც. მომავალში მოესწრება თუ არა ეს დამთავრება, მართალი გითხრათ, ამაზე ზუსტი პასუხი არ მაქვს, მაგრამ დაწყება ნამდვილად იგეგმება, ასე რომ ამ ხრივ ნამდვილად არის სიახლეები და დამაიმედებელი სიახლეები შეიძლება ითქვას. და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც ძალიან აქტუალური არის, იმ მაცხოვრებლებისთვის, რომლებიც თბილისთან შემოერთებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ, წყლის პრობლემას უჩივიან ისინი ხშირად და როგორც ვიცით, საკრებულო პერიოდულად ისმენს ჯორჯიან როუთენფაუერის ანგარიშებს, თუ არის ეს საკითხი დასმული ამ შეხვედრებზე და როდის მოხდება აი ამ ტერიტორიების წყალმომარაგება. კი, რამდენიმე ჯერ შევხვდით ჩვენ კომპანიის წარმომადგენლებს და ძალიან საქმიანად ვისაუბრეთ რა ხდება ამ თითოეულ სოფელში. სამწუხაროდ არის გარკვეული პრობლემები თვითონ ჩატარებული სამუშაოების ხარისხთან, იმიტომ რომ რამდენიმე შემთხვევა იყო, რომ უკვე გაყვანილი გამზადებულ ქსელებში ტესტირების შემდეგ აღმოჩნდა, რომ გამოვლინდა გარკვეული ხალვეძები, ამიტომ ამან შეაფერხა ეს პროცესები, მაგრამ ამ ხრივ ჩვენ კატეგორიულად მოვთხოვეთ საკრებულოში, საკრებულოს თავმჯდომარემ დეპუტატებმა, რომ ამ ხრივ უნდა გაუმჯობესდეს ეს მდგომარეობა და ჩატარდეს მართლაც ხარისხიანად ის სამუშაოები, რომ დროზე შევიდეს ის ქსელები ექსპლუატაციაში, რაც რეალურად უკვე გაკეთებულია, მაგრამ აი ამ მცირე ხარვეზების, ზოგჯერ სერიოზული ხარვეზების გამოც შეფერხებულია დღეს წყლის მიწოდება. Იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ ჩვენ შენიშვნებს კომპანიის წარმომადგენლები და მოაწესრიგებენ მომავალ წელს. და ჩვენი გადაცემის ბოლოს ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ. თქვენ ახლა რჩება 2015 წლამდე, ჩვენ ვისაუბრეთ 2015 წლის ბიუჯეტზე და დაგეგმილ პროექტებზე, მაგრამ კითხვა, რომელიც მაყურებელს ბუნებრივია აქვს, წელს რა მოხერხდება კიდევ რო გაკეთდეს დედაქალაქის მაცხოვრებლებისთვის, რას უნდა ელოდოს თბილისის მოსახლეობა ამ თქვენ ახლის განმავლობაში? წელს ჩვენ ვაგრძელებთ, უბრალოდ თბილისის მთავრობა აგრძელებს მუშაობას იმ ძველ ბიუჯეტით, როგორც გითხარით, ის სამუშაოები, რაც დაგეგმილი იყო, ჩვეულებრივ ხორციელდება. კერძოდ უკვე დაიწყება ამ ბიუჯეტითაც არის გათვალისწინებული, იგივე დაან ლაპარაკობდით საცობებზე, ქალაქის ინფრასტრუქტურაზე ზრუნვა მიმდინარეობს, ბუნებრივია და ეს არ შეჩერებულა, საკმაოდ სერიოზული სამუშაოები ტარდება ახალგაზრდული ოლიმპიადასთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურაზე, ოლიმპიადის და ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი თანხები იქნა გამოყოფილი, იგივე ვთქვათ, იქ აი წყალმომარაგებით უზრუნველყოფაზე, ვთქვათ, კანალიზაციის მოწყობაზე და საკანალიზაციო მეურნეობის მოწყობაზე და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებიც შეულებრივ მიმდინარეობს ქალაქში, ჯერ კიდევ ძველი მთავრობის პერიოდში დაწყებული, ასე რომ შეულებრივ მე იმედი მაქვს, რომ ბედნიერ ახალ წელს შევხვდებით და მომავალი უკეთესი იქნება, მომავალი წელი. Უნდა აღნიშნოს, რომ ჯამში ჯამური მაჩვენებლები ბიუჯეტის გაცილებით უკეთესია, ვიდრე თქვათ წინა წლის და იმის წინა წლის ბიუჯეტები. მთავარია ეს მაჩვენებლები მივიყვანოთ რეალურ მართლა რეალურ შესრულებად მაჩვენებლებამდე და ესეთი პროექტები ჩაიდოს, რომელიც რეალურად განხორციელებადი იქნება. Ну, ერთობლივი მუშაობით გამგეობის და მერის წარმომადგენლების და საკრებულოს დეპუტატების ერთობლივი მუშაობით მე იმედი მაქვს, რომ მართლაც ასეთ კარგ ბიუჯეტს მივიღებთ საბოლოო ჯამში. Madlabas gifted Chantal Robzan, which is that Armataba's Gisurat. Now, on this carrot on the boat, Macrobel Shevasan from Dravandeli Tavis to Palitribunet, Mobadasa Cartos, Republican Party, as the Chinese to Mario Otvilisi Sacrabula Sapinanso, Sabijeto Commissis, every Tristan Ginger as a Meholand, the Kemshidova, Demshidovi and Saramus Gisurat. Now, on this.